პროექტის სახელწოდება არის ახალგაზრდული ინიციატივა განვითარებისა და ინტეგრაციისათვის, ხოლო აი ეს დეტალურად პროექტის აქტივობებზე მოგახსენებ ფელიკო ბერდელიანი. Და მადლობა დიდი მოგზაურობისთვის კიდევ ერთხელ. მოგესალმებით, მეც მინდა რომ მადლობა მოგზაურობისთვის, ჩვენ ძალიან მნიშვნელოვანია, ჩვენ მოგვაწერეთ. ჩვენ პროექტის ფარგლებში საკმაოდ ადრე პროექტი იყო, თუმცა შევეცადეთ, რომ ადმინისტრაციული საზღვრის ცხოვრები ახალგაზრდები ჩაგვეთო და მათთვის შეგვეთავაზებინათ სხვადასხვა აქტივობები, რათა მომავალში უფრო აქტიურად ჩაერთვენ თვითონ მათ პრობლემების მოგვარებისათვის. ჩვენ მუშაობთ როგორც აფხაზეთის ადმინისტრაციული საზღვრისპირა სოფლებში, ასევე სამხრეთ ოსეთის ადმინისტრაციულ საზღვრისპირა სოფლებში, სადაც სკოლის მოსწავლეები ძირითადად ყავდა ჩართული სხვადასხვა ტიპის აქტივობებში. კერძოდ, ჰქონდა ტრენინგები პროექტის წერასა და ბიუჯეტირებაზე, ფილმების ჩვენება და განხილვები, დისკუსიები მოვაწყვეთ და ჰქონდა შემოქმედებითი ნაწილი, ახალგაზრდებმა შექმნეს ეს ნახატები, რომელთა მცირედი ნაწილი დღეს არ წარმოდგენილია და ნოველები დააწერეს სამშვიდობო თემატიკაზე. გიორგი სიჭიტაშვილი იყო ჩვენ პროექტის ერთ-ერთი აქტიური მონაწილე და შემოქმედებით ნაწილს გიორგი უძღვებოდა. და დღეს წარმოგიდგინეთ ეს ნახატები, რათა თქვენთვისაც მოგვეწოდებინა ინფორმაცია ამ პროექტის შესახებ. შირა ჩატარდება და